მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინც გვისმენს FM 103-ზე, რადიო პალიტრის ეთერით და ასე მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, ვინც გვიყურებს ტელეკომპანია პალიტრა ნიუსის ეთერით. დღეს საინტერესოდ დაიწყო პროკურატურამ გაავრცელა განცხადება, რომ ფონდები, რომლებიც ეხმარებოდნენ აქციების მონაწილეებს, თანხებს წარმართავენ უკანონო ღონისძიებების დასაფინანსებლადო და ისინი დააყადაღა. ეხლა უფრო დეტალურად წაგიკითხებთ ამ განცხადებებს, ეგრეთ წოდებული ფონდები მიღებული ფინანსური რესურსების ძირითად ნაწილს წარმართავდნენ კანონსაწინააღმდეგო და დანაშაულებრივი ქმედებების ჩამდენი პირების წახალისებისთვის, ისევე როგორც ამ დანაშაულების ჩასადენ საჭირო ინვენტარის და საშუალებების შეძენისთვის 2024 წლის დეკემბრიდან დღემდე დახარჯული აქვთ 2 მილიონ ლარზე მეტიო, ამბობს პროკურატურა. უწყებით ცნობით საბოტაჟის დამამძიმებელ გარემოებაში საბოტაჟის მცდელობის უცხოეთის ორგანიზაციისათვისა და უცხოეთის კონტროლს დაქვემდებარებული ორგანიზაციისთვის მტრულ საქმიანობაში დახმარების და საქართველოს კონსტიტუციური წყობილების და ეროვნული უშიშროების საფუძვლების წინააღმდეგ მიმართული საქმიანობისთვის ფინანსების მობილიზების ფაქტზე საკმაოდ გრძელი ბრალდება არის. მიმდინარე გამოძიების ფარგლებში დადგინდა, რომ დანაშაულებრივი ქმედებების ორგანიზებისთვის ხშირ შემთხვევაში ფინანსური სახსრების შეგროვება და მიწოდება ხორციელდებოდა ეგრეთ წოდებული ფონდების მეშვეობით. როგორც საზოგადოების ცნობილი, ამბობს პროკურატურა, საქართველოს პროკურატურაში მიმდინარეობს გამოძიება საბოტაჟის პრინციპში ეს წავიკითხე, ამას თავიდან აღარ გეტყვით, ბევრი ვარ გადაგღალოთ, რეზიუმეს აგიკითხავთ ბოლოს. იმ გარემოებების მიღებით ამბობს პროკურატურა, რომ ეგრეთ წოდებული ფონდები შეგროვებული ფინანსების ძირითად ნაწილს ახმარენ ჯგუფური ძალადობის ორგანიზების და მასში მონაწილეობის ფაქტზე ბრალდებულ პირთა და მათი ოჯახის წევრთა ფინანსურ უზრუნველყოფას. ამით გარდა ძალადობრივი ქმედების დაფინანსებისა ქმნიან მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით უკანონო ქმედებებში პირთა ჩართვის წამახალისებელ საფუძვლებს. საქართველოს პროკურატურამ სასამართლოს განჩინების საფუძველზე 2025 წლის 17 მარტს საქართველოში არსებულ ყველა საბანკო დაწესებულებაში განახორციელა ნანუკას ფონდის Prosperity ფონდი ერთმანეთისთვის 24/7-ზე სირცხვილიას თბილისის ადამიანის უფლებათა სახლის საბანკო ანგარიშების და მათზე არსებული ფულადი სახსრების დაყადაღება. საქმეზე გრძელდება გამოძიება, რომლის მიმდინარეობის შესახებ საზოგადოებას პირველად მივაწვით ინფორმაციას, აღნიშნული ამ განცხადებაში. განცხადება საკმაოდ გრძელია. როგორც გახდა ცნობილი, პროკურატურას ამ ფონდებთან დაკავშირებით გამოძიების დაწყების მოთხოვნით მიმართა ვატო შაქარიშვილმა ორგანიზაცია ნეიტრალური საქართველო იცით არის ასეთი და როგორც ხედავთ ეს ფონდები, რომლებიც ეხმარებოდნენ ციხეში მყოფ ადამიანებს, მათ ოჯახებს და დაზარალებულ აქციის მონაწილეებს, ყველანი დააყადაღეს. ნანუკა ჟორჟოლიანის ფონდი არის ერთ-ერთი მათ შორის და სწორედ ნანუკა ჟორჟოლიანის ჩართვით დავიწყებთ ჩვენ გადაცემას. მივესალმები ნანუკას, გამარჯობა. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ხა რაც წავიკითხე, ბრალდება საკმაოდ მძიმე მუხლები არის. გრძელი და მძიმე, ასე ვთქვათ, ბრალდება არის. შესაბამისად, რას ფიქრობ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რამდენად შეიძლება საქმე რაღაც დაკავებამდეც კი მივიდეს, მაგალითად შენი ან სხვების? აი, ქართული ოცნების პირობებში რა გაგიკვირდება? აი, რატო გაგიკვირდება თვითონაც, რომ ქართულმა ოცნებამ დაგვაკავოს კიდეს, თუმცა ეს ვიღაცისთვის პრობლემას ხომ უნდა წარმოადგენდეს. ანუ მაგალითად, ჩემთვის და პრობლემას არ წარმოადგენს ეგ ნაწილი, რაღაცა ყოველას ჩვენი ადამიანური შიშები გვაქვს ალბათ, ყოველას რაღაცის გვეშინია და ეს ძალიან ჩვეულებრივი და ბუნებრივია. აი, რაღაცეების სტიქიების მეც მეშინია, მაგალითად, მიწისძვრის მეშინია ძალიან, მაგრამ ციხის არ მეშინია. ამიტომ რო გითხრათ, რომ რა არის რამე ისეთი, რასაც ქართული ოცნებისგან არ ველოდებით ყუილია, მაგრამ ეხლა მე ამ მოლოდინებით ვერ ვიცხოვრებ, იმიტომ რომ ეს შეაფერხებს გაცილებით უფრო მნიშვნელოვან საქმეებს, რომელსაც ვაკეთებთ. სამართლებრივი ნაწილში შესვლა არ მინდოდა, იმიტომ რომ ეს ხო საერთოდ ეხა სიგიჟია, რომ რაღაცა სამართლებრივად ერთი მუხლით გაგვერთიანეს ყველა, რომელიც აბსოლუტურად სხვადასხვა შინაარსის ბენეფიციარები ვყავს, ყველა ერთად გაგვერთიანეს და მოგვიდგნენ ამ რაღაცნაირად ამ უმნამუსო, უსირცხვილო რუსი კაცის, იმითი რა ქვია, სარჩელი ყველა დავექვემდებარეთ ბრწყალებში მათი განცხადებით, მაგრამ ეხა სინამდვილეში მიუხედავად იმისა, რომ არ მინდა სამართლებრივი ნაწილში შესვლა, აი რამდენიმე დეტალს მაინც მინდა ხაზი გაუსვა. აი ამბობენ, რომ დამნაშავეების დაფინანსება, ანუ ამ ნაწილში მგულისხმობენ მე, როდესაც
დაკავებულ პატიმრებს, ანუ პატიმარ ბიჭებს ვუხსებ საპატიმრო ბარათებს. ჯერ ესეთის უდანაშაულობის პრეზუმპცია არსებობს, აი 2-4 ხა გაბიტაშვილს ამას მე რატომ უნდა ვუხსნიდე მთავარ პროკურორს ამ ქვეყნის, რომ მათ მიერ კონტროლირებადი სასამართლოსაც კი ჯერ არ უთქვამს. მათზე მაისის მოვლენების გარდა, ანუ 3-ზე არსებობს ხო დადგენილი ბრალი, განაჩენი, სხვებზე ჯერ კიდევ არ არსებობს, ანუ ამათი სასამართლოს მიერაც კი არ არის დადგენილი, რომ ეს ადამიანები დამნაშავეები არიან, ან მეორე კატასტროფა და მათი ოჯახის წევრების ფინანსურ დახმარებას. ეხლა ფინანსური დახმარება, როდესაც ხდება, ჩვენ ძალიან ფრთხილები ვიყავით ამ ფონდთან დაკავშირებით და განსაკუთრებით ის საკითხი, რაც მათ შეიძლებოდა რომ პოლიტიკურად ჩაეთვალათ და ამიტომ როგორც წესი ყოველთვის ვაკეთებდით პირდაპირ ჩარიცხვებს, ანუ ოჯახიდან გავლას კი არა, მათ საჭიროებებს პირდაპირ ვფარავდით. ანუ ისინი ხო ხედავენ რა ტიპის საჭიროებას უფარავდით ოჯახს, ან საერთოდ 37 წელია? ვთქვათ შენმა მართულმა სასამართლომ თქვა რომ ვიღაც დამნაშავეა ოჯახის წევრებზედაც ეს ხდება მე შემდეგ ოჯახის წევრებიც უნდა დაისაჯონ, მათი დახმარებაც არ შეიძლება, მათი ნათესავებით, მათი მეზობლებიც. ანუ რა მიდგომა, ანუ მართლა გაურკვევ მათი მხრიდანაც კი არის. წერიან, ანუ კარომ იქ რაღაც ზალადობრივ აქციებს დაფინანსებენ. კი, გასაგებია რომ ამ აქციების მათი რაღაც წინახაზე მყოფ ადამიანებს, ნუ პრინციპში ეს ახლა სოციალური მედიით ხდებოდა, ხო, ღიად ხდებოდა, აირწინაღების შეძენა თუ რაც იყო, ყველაფერი ხა დამალული. ზუსტად და მაგის მიღმა აქვე მე რაც მინდა ვთქვა, მე ამდენი ხნის განმავლობაში ამ ინფორმაციას ისევ მაღაზიის გამყიდველების თხოვნით, იმიტომ რომ ესენი არიან ლილოს გამყიდველები, ადამიანები, რომლებსაც ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ ეს რაც სოციალური სიდუხჭირის ადამიანები არიან, ისე მათმა შემატყობინეს, რომ ჯერ კიდევ მაშინ თვეების წინ, როდესაც ეს ბალაკლავების დარიგებაც და აირწინაღების დარიგებაც იყო აქტუალური, თითოეული მათგანი სადაც 10 ლარიც კი ჩაგვირიცხავს, ყავდათ წაყვანილი შინაგან საქმეთა სამინისტროში, საათობით ხდებოდა მათი დაკითხვა, სხვათა შორის აქვე უნდა ვთქვა, რომ მაღაზიის გამყიდველებს მობილურები რომ ჩამოართვეს, დღემდე არ დაუბრუნებიათ ამ ქურდებს ამათ და ხდებოდა მათი საათობით დაკითხვა და ესეთ შეკითხების დასმა შევიძინეთ თუ არა ფეიერვერკი, თუმცა კანონით აბზოლუტური არ იყო, მაგრამ მე არ შემიძენია ფეიერვერკი, ასევე ხდებოდა შევიძინეთ თუ არა რაღაც რუსული სიტყვა, რაღაც შაიბები ეგრეთ წოდებული, ანუ რაღაც უცნაურ ნივთებს ეძებდნენ და რა თქმა უნდა ვერ იპოვეს, ანუ ეს რაღაცა სამზადისი ამასთან დაკავშირებით ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროში მიდოდა დიდი ხნის განმავლობაში, როგორც მე ვიცი, ვერც ერთი მტკიცებულება ვერ მოიპოვეს ამასთან დაკავშირებით და ახლა რაღაცა ამ საერთო რაღაც რა ქვია ამ კაცს შაქარაშვილის საარჩელში გაგვაერთიანეს ყველა. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მაშინ აი თვით რაღაცა, როდესაც ამბობენ რომ რიგდებოდა ბალაკლავები, მაშინ ბალაკლავების და აირწინაღების დარიგება კანონით აბზოლუტური არ იყო. და ის რომ მაგალითად ჩვენ წინახაზის ადამიანებს და არა მხოლოდ აქციის მონაწილეებს სტატუსებით ვიბარებდით რუსთაველზე, მაშინვე იმ წუთას რატო არ მოხდა ჩემი დაკავება თუ დანაშაულს ჩავდიოდი და ამდენი თვე რას ელოდებოდა პროკურატურა. როდესაც ეს ყველაფერი ეს პროცესს მე ვმართავდი სოციალური მედიით. და სოცმედიით ყველას ვონებდი, ეხლა აქ ჩამოდით, ეხლა აქ ვართ, მისამართი შევიცვალეთ და ამ ადამიანებს სოცმედიით პოულობდი, ანუ ამდენი თვის განმავლობაში დამნაშავე თუ ვიყავი, როგორ დავდიოდი თავისუფლად. გასაგებია და მაინტერესებს ჩვენ დაწერე რომ მაინც გავაგზავნებთ დახმარებასო, ანუ მიუხედავად რომ დაყადაღებულია ამ პატიმრების ოჯახებს. სხვადასხვა ნახეთ როგორ არის ერთადერთი რისი შესრულებაც რის ფასადაც არ უნდა დამიჯდეს მოხდება, ეს არის პატიმრები საპატიმრო ბარათებს შეივსებენ ყოველ თვე. ეს ვიცი ზუსტად, როგორ ახლა ამას ჭკვიან ადამიანებთან ერთად მოვიფიქრებ. გასაგებია, ნახოთ რა გაგრძელება მოყვება ამას ყველაფერს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა. ანუკა ჟორჟოლიანი, ჟურნალისტი და ერთ-ერთი ფონდის დამფუძნებელი გვერდებოდა. ლაშა ტუღუში არის ჩვენი სტუმარი, ლიბერალური აკადემიის თავმჯდომარე. მოგესალმებით ლაშა. და ვიდრე შენთან გადმოვალ სასაუბროთ, ჩვენ როცა მოგიწვიეთ დილით ვაპირებდი, თემა მქონდა ამერიკის ხელისუფლების გადაწყვეტილება რადიო თავისუფლების და ამერიკის ხმისთვის შეჩერება დაფინანსების. თუმცა მე ისეთი ამბები მოხდა და პლუს ჩვენთან მედიასთან დაკავშირებითაც აგერ დღეს გახდა ცნობილი, რომ ქართული ოცნება კანონს, რომელიცაც მაუწყებლების შინაარსის რეგულირებას გეგმავდა, ინტერნეტზეც გაავრცელებს და მათ შორის ონლაინ მედიებსაც შეეხებაო. ამის შესახებ ქართული ოცნების პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე არჩილ გორდულაძემ განაცხადა დღეს, როგორც პირველი განხილვის დროს გუნდთან შეთანხმებული გაჟღერებული იქნა, რომ ეგრეთ წოდებულ ონლაინ მედიებზე უნდა გავრცელდეს ქცევის სტანდარტი, რაც ზოგადად მაუწყებლებისთვისა უკაცრავად გათვალისწინებული. გამომდინარე იქედან, რომ იხვეწება და ვითარდება ტექნოლოგიები და გავრცელდება სხვადასხვა საშუალებებით ხდება ინფორმაციის და ამ ყველაფერზე საკანონმდებლო ცვლილებებიც უნდა არსებობდეს და უცებ ამბობს, რომ რატო გეშინიათო სტანდარტებისო, რა არის ამაში პრობლემაო. მოდი დავიწყოთ ამ თემით და მე ფონდებზეც მითხარი შენი აზრი.
რა თუნდაც დაგჭა ამერიკის ხელისუფლების გაწყვეტილებაზე ვისაუბროთ. ნუ ჯერ მივესალმები მაყურებელს, რადიოსმენელს. ის ნაწილი კანონ პროექტების, რომელიც შემოიტანეს, ცხადე არის დამახასიათებელი ტოტალიტარული რეჟიმებისთვის, ძალიან გავს იმას, რაც ხდებოდა საბჭოთა კავშირში და რაც დაამატეს, კიდევ უფრო მეტად ამყარებს ამ მიდგომას, რომ ონლაინ მედიები, როდესაც შეიძლება ვიღაც ერთი ადამიანი ბლოგერი გახდეს და მას თავისი მოსაზრებები ქონდეს და ესაუბრო საზოგადოებას, როგორც მას წარმოუდგენია, იმასაც ამ რეჟიმში აქცევენ და ბოლოს ალბათ სამზარეულოებში შეუვარდებიან დიასახლისებს და ეტყვიან, რომ ვლაპარაკობთ ამ საკითხზე, ვინ მოგცათ ამის უფლება და უფლებ ჯერ მოდით რაღაც მიიღეთ უფლებები და ასე ნუ ძალიან გავს ამას და აბსოლუტურად ლოგიკურად მიდის აქეთკენ. დანარჩენი თემებიც გავს ამ საბჭოთა კავშირის, როდესაც არიან ვიღაცები დამსმენები, აბეზღებენ, რაღაცებს წერენ, მერე ამის საფუძველზე საქმეს აღზრავენ, მერე ამის საფუძველზე შეითითხნება რაღაც მუხლი, საბოტაჟი, კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ მოქმედებები, ვიღაცა ძირს უთხრის სისტემას, კონსტიტუციურ წესრიგს, იმას ამას და ნუ აი საბჭოთა კავშირში მართალი მე ვეთანხმები ნანუკას, ეს ძალიან გავს იმ რაღაც პროცესებს, ჩვენ ხო ვსწავლობდით ისტორია გვიყვარს ხო, იქ საბჭოთა კავშირის დროს რო იყო რაღაც საქმეები, რო იქ ექიმების საქმე, იქ ეთნიკური რაღაცების საქმე, იმის საქმე, ამის საქმე და ბოლოს რითი მთავრდებოდა, რა ხა იმედია აქამდე არ მივა, მაგრამ ნუ გაივსო ციხეები, ხო? გაივსო ციხე, დახვრეტილი ადამიანი, გაუბედურებული ოჯახები, რაც თავარია ეს ახალგაზრდებს ეხებოდა, ნუ დაახლოებით ამ გზით მიდიან. რატო? იმიტომ რომ გავს ეს გადმოტან კოპი-პეისტი არის, რაც ეხლა რუსეთშია, ხო, ბელარუსია. გადმოტანილია პირდაპირ და ასეთი დიდი ტემპებით მიდის ყველაფერი. შეზღუდვა მედიები, შეზღუდვა საზოგადოებრივი ორგანიზაციების, შეზღუდვა პირველ ეტაპზე პარტიების, შემდეგ გაუქმება ფულის არხების გადაკეტვა, სისხლის სამართლის საქმეების აღზრდა და ამ შემდეგ, ნუ აი მეორებ ეს არის ყველაფერი ის, რაც ჩვენ ასწავლი გვაქვს. ასწავლი გვაქვს ჩვენ საბჭოთა კავშირში რო ცხოვრობდი, მაშინ ნუ ასეთი ბრუტალური, ასე თქვა, ტემპით არ ვითარდება, მაგრამ მე მგონი უფრო აი 30-იან წლებში რო იყოს, ანუ დაახლოებით იმ სცენარს უფრო გავს ჩვენ. თუმცა ესენი ამბობენ, რომ აი სტანდარტებს უწესებთ მედიას და ჩარჩოში ვაქცევთ როგორც ბრიტანეთშია და სულელი რა თქმა უნდა, ნუ რა სტანდარტები, რა ბრიტანეთში უწესებს და სტანდარტებს ეს ზღაპარია ყველაფერი ის რომ რაღაც ამერიკას რო ადრიანი ბრიტანეთს ეძრებიან ხა ავის უხერხულია რა უხერხულია ასეთი რაღაცების საუბარი რა იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული ხა ჩვენ დეტალებში ვერ განვიხილავთ ხა რა არის ბრიტანეთში მედია და რა არის, რასაც რა მოდელს ქმნიან ახლა საქართველოში. რა ბრიტანეთი არასერიოზული არის საერთოდ ამაზე საუბარი. არასერიოზულია, იმიტომ რომ ხა როგორ უნდა ამტკიცო ასეთი რაღაცაზე შავზე თეთრს ამბობენ. რა ბრიტანული. ხო, არა ხა დააჯერეს ვიღაცებს ის კანონად ამერიკული იყო. ხა ჩtildeოთ კორეაში დააჯერეს რომ სოფლიო ჩემპიონები იყვნენ ფეხბურთში. ნუ რაღაცა ესეთი არასერიოზული სიტუაცია. არა, ყვირდებია რომ სიტყვით გადმოვწერთო და საინტერესოა ხა შევადაროთ მე რა. აი გონდა რომ გადმოვწერო სიტუაცია. არ ვიცი ხა იქ ონლაინ მედია დაამატეს შედის თუ არა იმ კანონში, იმიტომ ის ბრიტანეთში ონლაინ მედიები არ რეგულირდება. ონლაინ მედია, ბლოგი, ინტერნეტი. ანუ უკვე ბრიტანული ვეღარ იქნება, როცა მას შეუძლებელი არანაირად არ არის რეგულირების სფეროში. გარდა, ნუ თქვა ხა Russia Today და ასეთი ტელესენი და მათი რაღაც სატელიტები გასაგებია, როცა FSB რაღაც ოპერაციას, თუმცა იქაც ეგენიც კი არ არიან, ამაში ვერ ექცევიან. თუ ის არის რეგისტრირებული ორგანიზაცია, იმას პრობლემა აქვს, ბუნებრივია, იმიტომ რომ იძახის, რომ კარგია, როცა უკრაინელ ბავშვებს ხოცავენ, ხა ამაზე რეფლექსი აქვს ხო ბრიტანეთს, ისე როგორც სხვა ქვეყნებს. ჩვენ არ აქვს ამაზე ესეთი რეფლექსი, მაგრამ იმათ აქვს, მაგრამ დანარჩენი ახლა იქ ადამიანი რაღაც
თავისი სტუდიაში დაждდეს და ილაპარაკოს ამას სად ზღუდავენ მათ ჩვენ სად უდგენენ სტანდარტებს საათ ამას აქ სტანდარტი არის რუსეთში სადაც ესეთ ადამიანს პირდაპირ იჭერენ და აქამდე მიდიან იმიტომ რომ ეს გზა გაიარეს ზუსტად ესეთი რამე ხდება ბელარუსში სად ხდება და ჩრდილო კორეაში და კიდე შეიძლება ნიკარაგუაშია დაახლოებით ეგეთი სიტუაცია. ამ თავიანთ ადგენის სტანდარტებში როგორ უნდა მოაქციონ იმედი და პოსტივი ეს მაინტერესებს. არა რა რაც წერია იქ ფურცელზე რაც დაწერეს, ვერც ეს სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს მათი ტელევიზიები. ვერც ერთ. ხო, ნუ ეხა როგორ აპირებენ? მაგალითად, როდესაც შენ გადიოდი ქუჩაში და ვიღაცა ფორმიანი გაუკვეველი ადამიანი გცემდა შენ გიჭერენ. იმიტომ რომ შენ არ ღვევ კანონს და როდესაც ფორმიანი გცემს ის არ არსებობს ანუ კანონისთვის არსებობს ერთი მეორე არ არსებობს ისევე იქნება იმედისთვის არ იქნება ეს კანონი რა თქმა უნდა ახლა მაგას ხო ხედავდით ამ აქციების დროს ერთი ფორმიანი კაცი მაინც დააკავეს აღზრეს მოკლევა რამე გავიგეთ ის ხალხი რო დარბოვდა ქუჩაში და რო ცემდა რომელიმე ერთი მათგანი მაინც იდენტიფიცირებულია ერთი საქმე არსებობს ასობით შემთხვევა არის როდესაც აწამეს ადამიანების ამის რა ვიცი დაუგლეწეს ცხვირპირი და ასე ერთი ვინმე არის სადმე გაგიგია რომ დაისაჯა ან ეჭმიტანილია ან რაღაც გაგიგია არ გაგიგია ხო რატომ იმიტომ რომ ეგ არის ორმაგის აქაც ისე იქნება ერთ მედია შეეხებიან რომელიც მისი არ არის მეორეს არ შეეხებიან იმენჯოებს შეეხებიან რომელიც მათი არ არის როგორც თვითონ ძახიან თუმცა საზოგადოებრივი ორგანიზაციები ქვიათ მათ და იმათ რომლებიც მათ ხარეს არიან იმათ არ შეეხებიან და ასე შემდეგ რა მათთვის არის ორი საქართველოა ეხლა რა ერთი არის ასე ვთქვათ წმინდა საქართველო როგორც 29 აპრილს თქვეს პარლამენტის წინ და მეორე მოღალატე საქართველო ხო აი რასაც ახლა ნანუკას და სხვებს აბრალებენ ხო რაღა თურმე აწყობდნენ რაღაც საშინელებას ჯოჯოხეთს საქართველოს ფონდებზე შეტევა ახლა ანუ პრინციპში ხელისუფლებაც თითქოს ერთი მხრივ ამბობს რომ ეს რაღაცა რამდენიმე ასეული ადამიანი რო დადის რუსთაველზე და კეტავს ეს თითქოს პრობლემას არ გვიქმნის მაგრამ ყველაზე მეტად ამ ხალხს ებრძვის აჯარიმებს ყოველას 5,000 ლარით ეს ფონდები ეხმარებოდნენ და ამ 5,000 ლარს იხდიდნენ და ახლა ვწუდათ აი ამის შეზღუდვა ხო ამ ფონდების მოგუდვა უნდათ რა თქმა უნდა ხო და საბოლოოდ მაგრამ ეს არ არის დაშინების სადამდე შეიძლება ეს ყველაფერი მივიდეს როგორ იცი რა მე თქვაშოს თქვენთანაც არაერთის თქვი და უკვე კარგახანია ამას ვამბობ ეს არ არის თამაში და ეს არ არის მცდელობა რაღაცა დაშინებს ხა არიან ადამიანები რომლებიც არ ეპოებიან და ამ რისკებს აცნობიერებენ მაგრამ ეს რისკები არის რეალური და დღეს ვხედავთ ხო რა მუხლებით არის აღზრული საქმე და რა მიაწეპეს ამ ფონდებს ხო მიაწეპეს რა ძალადობის ძალადობრივი ჯგუფების დაფინანსება ანტიკონსტიტუციური რაღაცები კონსტიტუციური წესრიგის და ასე თქვა წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები მიაწეპეს რა დივერსანტობა ხო ფაქტურად რაზეა ხო საუბარი საბოტაჟი და ესეთი სიტყვებია ეს არის ყველაზე მძიმე დანაშაულებები ეს არის ყველაზე მძიმე დანაშაული სამშობლოს ახლა ყველა ხო არა ახლა სამშობლოს ღალატი მოიგონეს რომ უფრო ეფექტურად ჟღერს თორე იქაც არის ხო ეს ყველაფერი მაგრამ ახლა უნდა გააერთიანონ რუსეთი ესე რუსული იმპერია საბჭოთა იმის დროს რო იყო ახლა ის კანონი გააცოცხლეს ვრაგ ნაროდა გასოს ხო ერის მოღალატეობას აბრალებენ თან ეს დასჯადია სისხლის სამართალია გენერალური პროკურატურა მოქმედებს ამ ლოგიკით რა ეს ხო და რა გააჩერებს ამას ხო სადამდე მიდიან ესენი რა ანუ ყოველ დღე ვიღებთ ახალ რაღაც რეპრესიულ მექანიზმებს ხო რომელსაც ისინი კანონებს სულიან რაღაცების ჯარიმებს იჭერენ არ ვიცი ხო ეხლა აგერ საქმე აღძრეს და ყველაფერი ჭყალებში ჩავსვამ ამ სიტყვას
პრავდება მათი მხრიდან, რომ აი ესენი არიან რაღაც უცხო ქვეყნის დაკვეთის შემსრულებლები და მართლა რთული არ გაგახსენდეს ის 37-იანი წლები, იმიტომ რომ იქაც ხო ყველაზე ეს ბრალდება ქონდა, რომ აი რაღაც საფრანგეთის ჯაშუში, იმის ჯაშუში, ბრიტანეთის ჯოს, ანუ ამით მართლა გასაგებია რომ ხა ჯერ დახვრეტამდე არ მივსულვართ, მაგრამ მე მგონი აღარაფერს აღარ გამოვრიცხავ ამ ათხელში. ეს გაუჭირდება ხა დახვედეს მუხლის აღდგენა, მაგრამ უტრირებს რა თქმა უნდა, მაგრამ ემზადებიან აი ამ დიდი რეპრესიებისთვის ლოგიკურად ადამიანებმა ესე იგი არაფერზე უკან არ დაიხიეს, ანუ აქამდე თუ ამბობდნენ რომ ჩვენ ვართ რაღაც არაძალადობრივი ხელისუფლება, ჩვენი სტილი არ არის ძალადობა, ну ჩვენ ნახეთ ხო ხა რა გააკეთეს აქციების დროს, ხო შენ ილაპარაკე ამის შესახებ. ათობით ადამიანი არის სასტიკად ნაცემი და ასობით და ძალადობაზე უკან არ დაიხიეს. ამიტომ ვამბობ, რომ ანუ სადამდე სჭირდებათ, იქამდე მიდიან. ნუ ჯერჯერობით არ ჭირდებათ და ხვალ რა დაჭირდებათ? არავინ არ იცის. მაგრამ მანდაც არსებობს პროტესტი გაგრძელდება, მით მეტი დაჭირდება. ეხა და მეტ რაღაცებზე წავლე. კი, სურვილი ჩანს, მოინდომებენ, მაგრამ ერთია სურვილი და მეორე არის შესაძლებლობა. მე ფიქრობ, რომ ესენი უფრო მეც გააფუჭებდნენ, რომ კონდეთ მაგის უნარი და ძალა. უნარი შეიძლება ერთ შეხედვით ჩანდეს, მაგრამ ამის გაკეთებას ჭირდება მეტი რესურსი. ამათ ეს რესურსი არ აქვს. მე ფიქრობ, არ აქვს, თუმცა ამზადებენ ნიადაგს, იმზადებენ პლაცდარმებს და თუ გაუჩნდებათ ამის შესაძლებლობები, აუცილებლად გადადგამენ ამ ნაბიჯებს. აუცილებლად გადადგამენ ამ ნაბიჯებს. უბრალოდ დღეს არის ძალიან დიდი წინააღმდეგობა, ძალიან დიდი რეზისტენტულობა საზოგადოებაში და იციან, რომ ასე მარტივად არ გაუვათ ეს. იმიტომ რომ საზოგადოებას ასევე გააჩნია რაღაცა უნარები, მოთმინების უნარები. აი ეს ძალიან სახიფათოა მათთვისაც. ეს არის თამაში, რომელიც ყველასთვის სამგებიანია, სხვა შორის აქ ყველა აგებს. მე ვამბობ ქართულ რეალობაში შიგნით აგებს ყველა. თუ რა თქმა უნდა, ეხლა ვიღაც 1-2 ადამიანი თუ 5 ადამიანი შეიძლება გახარებული იყოს და მით უმეტეს თუ ეს ინტერესი გამომდინარეობს სხვა ქვეყნიდან და სულ იძახიან, ხო, დასავლეთი აქ თურმე მტრული ასე თქვა, სივრცე და ეს აგენტურა და რაღაცა თურმე იქიდან მოდის დასავლეთიდან და რაღაც deep state და ომის გლობალური ომის პარტია და დემოკრატიულ სამყაროს აბრალებენ რაღაცებს და თვითონ საით არიან მიტრიალებულები რა, ძალიან მაინტერესებს. ვის აწყობს ის, რასაც ახლა აქ აკეთებენ რა. ხო, მაგრამ აი ეს ბრალდებები იგივე ეს ხო არის რუსეთი პირდაპირ უნდა ვთქვათ ეს ხო? კი, და ეს იგივე 37-იან წლებში ეს ბრალდებები მიტო იყო, ხო? აი ხალხის ღალატი, ხალხის მტერი, ვიღაცის ჯაშუში რომ ადამიანებს სხვა მოქალაქეების თვალში ამ ხალხის ასე ვთქვათ დეჰუმანიზაცია მომხდარი იყო. ან მათ მიმართ სოლიდარობა არ გაჩვენოდათ, ხო, დაკავებულების მიმართ და იმიტომ რომ აბრალებ აი ყველაზე მძიმე რაღაცას, რომ ჯაშუშია, აგენტია, ქვეყნის მტერია და მას რო აბრალებ, იმედი გაქვს რომ მოქალაქეებს არ გაუჩნდებათ სოლიდარობა. ახლაც იგივე კეთდება, ხო, ამიტომ მიდის ამ მიმართულებით ძირითადად. კი, ნაწილში ეგრეა, მაგრამ ეს საკმაოდ შეიძლება სავალალოა. ვიღაცებზე მუშაობს. კი, ვიღაცებს შეიძლება ალბათ. რო აი აგენტები არიან და აპარა მეტის ღირსები არიან და რაღაც ესე. კი, და შეიძლება არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც კარგად ვერ ერკვევა და ამდენი ასე თქვა დეზინფორმაცია მაზეც მოქმედებს. მაგრამ რეალობა არის ისეთი, რომ ამ ქვეყანაში არის ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების, რომელიც ასეთ ტყვილს, ასეთ დეზინფორმაციას, აი ესეთ აგრესიულ, ასე ვთქვათ, ქმედებებს ვერ მიიღებს და არც მიიღებს. ამიტომ ძალიან საშიში პროცესია, რომელსაც დღეს მართავს აი ეს ჯგუფი პოლიტიკური, რომელიც დღეს ძალაუფლებას ფლობს ამ ქვეყანაში, საშიში არის ბევრი თვალსაზრისით, მე რა. საშიში მათთვისაც არის. და რა თქმა უნდა, იმათთვისაც არის, ვის წინააღმდეგაც აი ამ რაღაც საქმეებს კერავენ დღეს. მაგრამ ისინი ვერ აღმოჩნდებიან ამ ასე ვთქვათ კონფლიქტის გარეთ. და ეს კონფლიქტი არ იქნება, რომ ეხლა პარლამენტში ესეთი სახეებით რაღაცებს იტყვიან და ნუ აუქნათ ეხლა და deep state არ არის ესე მარტივად საქმე. იმიტომ რომ
ეხლა ესე ხო არ არის ადამიანები ასე თქვა ადამიანს დააბრალო რომ ისინი საბოტაჟს აწყობენ და ქვეყანას ამხობენ და რაღაც გადატრიალებებს აკეთებენ და საკუთარი სამშობლოს წინააღმდეგ მოქმედებს თურმე ეს უზარმაზარი მასა ხო 10,000 ადამიანი და ამა დააბრალო მე სისხლის სამართლებრივი საქმეები აღზრა მე ამდენი ხალხი დაიჭირო ციხეებს ჩაყარო და რა არაფერი არ იქნება როგორ ვფიქრობ ეს ესე გატარდება და არანაირი პრობლემა არ იქნება ისე პარალელებს რო დაუბრუნდეთ ხო მაშინ სერიოზულია მათი მხრიდან ესეთი რაღაცების კეთება აი მაშინ პრესას რო გადახედავ იგი 27 წლების ხო იქაც დაახლოებით ეს არის ხო ანუ ჯერ იწერებოდა რომ რაღაცა ცისფერ ყანწელები იყო მოღალატები ასე შემდეგ ანუ ჯერ კრიტიკა მომიდიოდა მათი შემოქმედება გაშავება მიდიოდა დაბრალება ყველაფრის მედიაში საზოგადოების აზრის მომზადება იგივე გეთდება ხო ახლა მაშინ გაზეთები იყო ხა ტელევიზიებია მიდის საზოგადოების აზრის დამუშავება რომ ესენი არის რაღაცა სოროსის ისინი ვიღაც deep state-ის და რაღაც აგენტები რომ მე რო დაიჭერენ ამ ხალხთან რასაც უზომენ ხალხს პროტესტი აღარ გაუჩნდეს რაღაცა ჰიბრიდულ რაღაცებს იყენებენ ამ მეთოდებს თანამედროვე მეთოდებს სოციალური ქსელებსაც იყენებენ საშუალებები არის ახალ მეთოდები არ არის შეცვლილი კი ბატონო ამას ვამბობ ხო და მოკლედ ბოლოს სულ 2 წუთი გვაქვს მითხარი აი ამ ფონზე ხა რა გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან შეიჯეროს დაფინანსება რადიო თავისუფლებას და იგივე ამერიკის ხმას რომელიც იყო მართლა აი ტოტალიტარული ამ რეჟიმების წინააღმდეგ ერთ-ერთი მთავარი იარაღი თავისუფალი სამყაროს თავის დროზე და დღესაც ნიშნულობას ასრულებს ხო? ნუ ჩემთვის ეს გადაწყვეტილება გაუგებარი მიუღებელია, საერთოდ 84 წელი არსებობდა თქვა ვწდები ეს მედია საშუალებები მათი წინააღმდეგ ესეთი ნაბიჯები არ არის კარგი, რა თქმა უნდა. არა მარტო ეს მედიები იქნა ასე ვთქვათ გაგდებული ამ სივრცეებიდან, ასევე უსმენდით ახლა რაღაც შეფასებებს, ხო, მძიმე შეფასებებს, სხვა მნიშვნელოვანი მედია საშუალებების მიმართ, ხო, ამ CNN-ის და სხვა ძალიან ცნობილი მედია საშუალებების წინააღმდეგ რაღაც გამოთქმული ფრაზეოლოგია, ну, არის ესეთი დრო არის. აი ესეთი დროში ცხოვრობთ, როდესაც ასეთი ტიპის ნაბიჯები იდგმება, თუმცა განსხვავებით ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომელიც შემდგარი დემოკრატია და აი ესეთი ამოვარდნილი ნაბიჯები კი არ ყევს პროცესებს, მაგრამ მათი მდგრადობა ბევრად დიდია, აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაციაა საქართველოს. ჩვენ არა ვართ ესეთი მყარი და მდგრადი დემოკრატია, ამიტომ ჩვენთან მსგავსი ნაბიჯები, აი რა კანონებსაც ვიღებთ და ისევე რადიო თავისუფლება ჩვენთანაც ხო ამერიკის ქართულ ენაზე და ნახოთ, იცი, ეხლა ამერიკას თავის თავს მაინც უშველის რა, მე მომავალ წელს არის არჩევნები, იქ ალბათ შეიცვლება ვითარება ესეთი ერთპარტიულობა, ანუ ასეთი ასე თქვა ძლიერი პოზიცია, როცა ერთ პარტიას აქვს, იქ ყველგან მათი ასე თქვა უმრავლესობა ფიქრობ, რომ მალე იქნება განსხვავებული სურათი და გარდა ამისა არ უნდა დაგვავიწყდეს მე რომ ამერიკაში არის სასამართლო რა, რომელიც ბედავს და პრეზიდენტის ტრამპის გადაწყვეტილებებს აჩერებს. ეს არის სხვა დემოკრატია, სხვა ხარისხია. ჩვენ წამოვიდგენ ეგეთ სიტუაცია. მადლობა დიდი. ლაშა ტოღუშვილი ლიბერალური აკადემიის თავმჯდომარე იყო ჩვენ სტუმარი. ჩვენ გექნება რეკლამა, რეკლამის შემდეგ გიორგი ტუმასიანი შემოგვიერთდება საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, მასთან ერთად ჩვენ სომხეთისა და აზერბაიჯანის შესაძლო შეთანხმებაზე ვისაუბრებთ. აშასა ჩვენ დავბრუნდით ეთერში და როგორც გითხარით, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ სომხეთ-აზერბაიჯანის შესაძლო შეთანხმებაზე. რამდენიმე დღის წინ დიდი, ასე ვთქვათ, იმედებით გამოცხადდა, რომ მხარეები შეთანხმებასთან ახლოს იყვნენ, ის კი არა ამბობდა, რომ საერთოდ შეთანხმება გადაწყვეტილი იყო უკვე შეთანხმების გაფორმება, თუმცა ამ დრომდე ბუნებრივია შეთანხმება არ გაფორმებულა, ის კი არა აზერბაიჯანის მხრიდან კიდევ უფრო დაიძაბა სიტუაცია, წამოვიდა მკვეთრი განცხადებები, რა
წერია ამ შეთანხმებაში და რატო ვერ ხერხდება ჯერ ბოლომდე საქმის მიყვანა. ამაზე ვისაუბრებთ გიორგი ტუმასიანი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტებისთვის. თუ არ მოგესალმებით გიორგი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდი რომ დავიწყოთ ზოგადად ამ შეთანხმებაში, რას მოიცავს ეს შეთანხმება, რაზე იყო მაგალითად სომხეთი თანახმა, იმიტომ რომ როგორც ვსაუბრობდით ჩვენს დაწყებამდე გადაცემის ბევრ რაღაცებს თმობდა სომხეთი და აზერბაიჯანი მაინც რატო იკავებს ხა თავს ხელმოწერის. ამ მომენტში შეთანხმება დასრულებული არის იმ კუთხით, რომ იყო დარჩენილი ამ შეთანხმებაში ორი პუნქტი, რომელზეც მხარეები ვერ თანხმდებოდნენ და ეს ორი პუნქტი უკავშირდებოდა პირველი იმას, რომ მშვიდობის შესახებ შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვრიდან, სომხური ნაწილიდან უნდა გავიდნენ ევროკავშირის დამკვირვებლები. სომხეთი ამაზე არ თანხმდებოდა და მეორე საკითხი იყო ის, რომ საერთაშორისო ასპარეზზე, ანუ საერთაშორისო სასამართლოებში არსებული დავები, რომელიც წარდგენილია, მათი გაწვევა უნდა მოხდეს. რაც ასევე იყო მოლაპარაკების საგანი. ეხლა, როდესაც გავრცელა აზერბაიჯანმა ინფორმაცია, რომ მხარეები უკვე თანხმდებიან და შეთანხმდნენ მთლიანად მშვიდობის ასე ვთქვათ, აი ამ შეთანხმებაზე, ხელშეკრულებაზე, პრაქტიკულად ინფორმაცია იმის შესახებ არის, რომ სომხეთი აი ამ ორ ბოლო საკითხს გადაუწყვეტელ ამ მიმართულებით დათმობაზე მიდის და მზად არის ეს მოიცვას. საქმე იმაში არის, რომ დეტალურად რომ მივყვეთ ამ საკითხებს, ხო რა? დიახ. პრინციპში შინაარსობრივად, ანუ ეს იყო, რა თქმა უნდა, მიუღებელი სომხური მხარისთვის, იმიტომ რომ ევროკავშირის დამკვირვებლები მნიშვნელოვანი უსაფრთხოების გარანტია არის. ისე როგორც საქართველოში მაგალითად და საერთაშორისო ასპარეზზე ამის გაგრძელება ევროკავშირის დამკვირვებლების თემა, ხო, რომელზეც თანახმა იყო. დიახ. და ასევე არის ერთი საკითხი, რომელზეც პირდაპირ სამშვიდობო შეთანხმებაში არიდება ეს, მაგრამ ასე ვთქვათ, მსჯელობის საგანი არის და ასევე შეთანხმება მიღწეულია, რომ სომხეთის კონსტიტუციაში უნდა იყოს ცვლილებები, იმიტომ რომ პრეამბულაში არის ნახსენები მთიანი ყარაბაღის თავის დროზე გამოცხადებული ავტონომია ან დამოუკიდებლობა ამ ავტონომიურ რესპუბლიკის დროს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში. სომხეთი აცხადებს, რომ ამაზე აზერბაიჯანის მოთხოვნას არ აკმაყოფილებს, რომ კონსტიტუცია შეცვალოს, არამედ თავადაპირებს კონსტიტუციის ცვლილებას და საერთოდ სომხეთში საკონსტიტუციო სასამართლომ განაცხადა, რომ ეს მუხლი არ არის კონსტიტუციის ნაწილი, პრეამბულის ტექსტში წერია და არ არის თვითონ კონსტიტუციის ნაწილი. თუმცა აქ სომხეთი აცხადებს, რომ თუ კონსტიტუციაზე აზერბაიჯანს შეუძლია პრეტენზიები წარუდგინოს, სომხეთსაც გააჩნია პრეტენზიები აზერბაიჯანის კონსტიტუციაზე, რომელიც თავს აცხადებს პირველი რესპუბლიკის სამართალ მემკვიდრედ, რომლის მიხედვითაც მისი ტერიტორიები, ასე ვთქვათ, დღევანდელი აზერბაიჯანის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებს ცდება და მოიცავს ასევე სომხეთის ტერიტორიის ნაწილსაც. შესაბამისად, ამ პირობებში სომხეთის რაღაც ტერიტორიის ნაწილს საერთოდ დასავლეთ აზერბაიჯანს ეძახიან. მთლიან ტერიტორია სომხეთის ეძახიან დასავლეთ აზერბაიჯანს და ეს ნარატივი გრძელდება. შესაბამისად, თუ საუბარია იმაზე, რომ შეთანხმებაზე გარკვეული, ასე ვთქვათ, აზრთა ერთობლიობა დღეს არის, ეს ნამდვილად ასეა. თუმცა ეს არის სომხეთის დათმობის შედეგი. ამავდროულად ეს არის, რა თქმა უნდა, გამომდინარეობს იქედან თუ რატო თმობს სომხეთი ამ პოზიციებს, იმიტომ რომ არის შექმნილი ძალიან საშიში ვითარება რეგიონში, როდესაც ერთი მხრივ აზერბაიჯანს აქვს დასავლეთ აზერბაიჯანის ეს ნარატივი, მეორე მხრივ ითხოვს ექსტრატერიტორიულ კორიდორს სომხეთის გავლით, სუნიქის ტერიტორიით, ეგრეთ წოდებულ ზანგეზურის დერეფანს და აქ არის, რა თქმა უნდა, შექმნილი ომის პირდაპირი საშიშროება. ეხლა, როდესაც სომხეთი ამ დათმობაზე მიდის, პარალელურად ჩვენ ვხედავთ, რომ აქტიურდება შეერთებული შტატები, განსაკუთრებით ახალი ადმინისტრაცია, განცხადება გაკეთდა სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ და რუბიოს მიერ კონკრეტულად, რომ სამხრეთ კავკასიაში მშვიდობა უნდა იყოს და კონფლიქტი უნდა დასრულდეს და გუშინ ვნახეთ, რომ უკვე დონალდ ტრამპის მრჩეველმა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში მაიკ ვოლცმა დარეკა ჰიკმეთ ჰაჯიევს, აზერბაიჯანის პრეზიდენტის მრჩეველს საგარეო პოლიტიკის მიმართულებით და ესაუბრა იმაზე, რომ ჭყალებში კონფლიქტი უნდა დასრულდეს
შეთანხმების ხელმოწერა უნდა მოხდეს ეხლავე და ეს არის მნიშვნელოვანი ასპექტი, იმიტომ რომ აზერბაიჯანი ამბობს, რომ სანამ კონსტიტუციაში ცვლილებები არ იქნება, შეთანხმების ხელმოწერა ვერ მოხდება. რაც იმას ნიშნავს, რომ შეიძლება წლები გაგრძელდეს, ეს ცალკე საკითხი არის. და ასე რომ შეერთებული შტატები ითხოვენ ეხლა ხელმოწერას. ადრევე იყო, თქვა, გამოცხადება იმის, რომ აი შეთანხმება ყველაფერი შეთანხმებულია და მალე ხელი მოეწერება. ხო, ესე არა. გავყავთ ერთმანეთისგან, ყველაფერი შეთანხმებულია. ეხლა საკითხი, რატო არ აწერს ამას ხელს აზერბაიჯანი? იმიტომ რომ ელოდება ყველაფერი თანახმაა. კი ბატონო, იმიტომ რომ გამოდის ზუსტად ფაშინებმა თქვა, რომ ის კი არა საერთოდ თურქეთის მხრიდან გენოციდი 1905 წლის გენოციდის აღიარებაც აღარ იქნება ჩვენი მოთხოვნა და რაღაც საგარეო პრიორიტეტი აღარ იქნება. საგარეო პრიორიტეტი აღარ იქნება და ეს ახალი განცხადება არ არის, უბრალოდ ეხლა განაცხადა თურქულ მედიასთან ინტერვიუში, მანამდე იგივე განცხადება ჰქონდა საგარეო საქმეთა მინისტრ არარატ მირზოიანს და ეს არის პრაგმატული არჩევანი იმ მიმართულებით, რომ სომხეთს ჭირდება დღეს განსაკუთრებით იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, როდესაც რუსეთი და თურქეთი შედარებით დასუსტებული არიან ადგილობრივ დონეზე, რეგიონალურ დონეზე და გაძლიერებულია თურქეთი და თურქული კავშირი, ამის ნათელი მაგალითია სირიაში მიმდინარე პროცესები. თუმცა ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ ევროკავშირი ამ რეგიონში არის დასუსტებული და ამის დასუსტებული მისი აქ ყოფნა, თორე თვითონ ევროკავშირი არ არის დასუსტებული და ამის რა თქმა უნდა წამყვანი შემოქმედი არის რუსი ოლიგარქი ივანიშვილი, რომელმაც გაიყვანა ევროკავშირი საქართველოსთან და მას შესაძლოა სომხეთს დიდი შესაძლებლობები დღეს ევროინტეგრაციის არ გააჩნია, ამიტომ სომხეთს ნამდვილად ჭირდება, ეს არის პრაგმატული რეალპოლიტიკა თურქეთთან და თურქულ სახელმწიფოებთან ურთიერთობის გაუმჯობესება მინიმუმ, რაც ნიშნავს იმას, რომ სომეხთა გენოციდის საკითხზე სომხეთს ჭირდება, რომ ეს არ იყოს ტოპ პრიორიტეტი, არამედ ტოპ პრიორიტეტი უნდა იყოს სომხეთისთვის მეზობლებთან ურთიერთობების გაუმჯობესება. თუმცა დავაზუსტებ რა, აქ არ ნიშნავს ეს, რომ ეს საკითხი არის ამოღებული დღის წესრიგიდან, ან სომხეთი უარს აცხადებს რაიმე საკითხს. ეს არის პრაგმატული საგარეო პოლიტიკა უბრალოდ. ხო და ნუ ასაც თქვენ პრაგმატულ საგარეო პოლიტიკას ეძახით, ალბათ სომხეთში ოპოზიცია ეძახის დათმობებს და ასე შემდეგ. ხო რა. ნუ ოპოზიცია კი ბატონო ასე ეძახის. მოსახლეობის განწყობა როგორი ამდენ ეგუებიან იმას, რომ ფაშინიანი აზერბაიჯანთან დათმობებზე მიდის, ეხლა თურქეთთანაც დათმობებზე მიდის, ანუ მიყვება ამაში მოსახლეობა. მოსახლეობა ერთი მხრივ მიყვება, მეორე მხრივ რა თქმა უნდა უკმაყოფილო არის ამ მიმდინარეობით, მაგრამ აქ კიდევ ერთხელ უნდა გასაგები იყოს სომხეთში ეს საკმაოდ კარგად ესმით, რომ სომხეთი არის შექმნილი ვითარების გეოპოლიტიკური ობიექტი და არა სუბიექტი. რაც იმას ნიშნავს, რომ თუ სომხეთს არ მიეცემა შესაძლებლობა ამ 3+3 ანუ რეგიონალიზაციის კონტექსტიდან გამოვიდეს, რისი ერთადერთი შესაძლებლობა არის საქართველოსთან ერთად ევროკავშირში გაწევრიანება და შეერთებულ შტატებთან პარტნიორობა. შეუძლებელია ამ რეგიონში სხვაგვარი კონფიგურაცია. არსებობს კიდევ ერთი კონფიგურაცია, ეს არის ისტორიული არქიტექტურა რუსეთ-თურქეთის პრიზმაში. რაც არის ძალიან სახიფათო, მე ამას ღიად ვამბობ, მათ შორის სომხურ მედიაშიც, რომ ეს თავის დროზე იყო ძალიან სახიფათო და ეხლა მით უმეტეს არ შეიძლება იგივე შეცდომის გამეორება. თურქეთთან საუბარი სომხეთის შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი პირდაპირ და არა რუსეთის მეშვეობით, იმიტომ რომ რუსეთი ამას იყენებს. და როგორც თავის ძოზე ყარსის შეთანხმება არის მარტივი მაგალითი ამისა და გამოიყენა საქართველოს შემთხვევაში, სომხეთის შემთხვევაშიც, ანუ ვაჭრობს სომხეთი პატარა ქვეყნების ინტერესებით, როდესაც მას სჭირდება ეს მაგალითად თურქეთთან შეთანხმები და ქემალის და ლენინის შეთანხმებაც ძალიან კარგად გვახსოვს. ამიტომ საჭირო არის პირდაპირი სუბიექტიზაცია სომხეთის, ანუ სუბიექტად ქცევა იმისთვის, რომ პირდაპირი კომუნიკაცია კონდეს თურქეთთან და განსაკუთრებით თურქეთი რატო არის პრიორიტეტული აქ, რომ მოხდეს აზერბაიჯანის გარკვეულწილად შეკავება, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ აზერბაიჯანი რადგანაც გაცილებით უფრო ავტორიტარული სახელმწიფოა, მზად არის რეალურად ახალი ფართომასშტაბიანი ომისთვის. დაახლოებით იგივე სცენარში, რაც უკრაინაში მიდიოდა, რომ თითქოს აზერბაიჯანი თვითონ გამოვიდა პირველი თვითონ თქვეს, რომ აი მზად არის უკვე შეთანხმებაზე ხელმოწერა. პირიქით, სომხეთი იყო უკმაყოფილო, რომ ჯერ არ ვაპირებდით თქმას და ერთად გაგვეცხადებია უნდა და თქვენ რატო ანუ თითქოს აზერბაიჯანმა იჩქარა, თვითონ გამოაცხადა, რომ მზად არის ეს შეთანხმება. არა, დავაზუსტოთ. თქვენ ამბობთ, რომ აზერბაიჯანის აღარ უნდა. აზერბაიჯანი გამოვიდა და ამბობს, რომ ბოლო ორ პუნქტზე, რომელზეც სომხეთი არ თანხმდებოდა, ამაზეც დათანხმდნენ. ხო, ანუ აღარაფერი არ დარჩა. ხო, მაგრამ ეს მეთოდი, რატო ამბობდა სომხეთი, რომ მოდი ერთად განვაცხადოთ ამის შესახებ და ცალმხრივად განაცხადა ოფიციალურმა ბაქომ. იმიტომ რომ მეთოდი ამის განაცხადა
აცხადების არის მნიშვნელოვანი. შენ თუ ამას აცხადებ გარკვეულ პოზიტიურ გარემოში, ეს ქმნის აი ამ პოზიტიურ სივრცეს, მაგრამ შენ როცა ამას კიდევ ერთ კაპიტულაციას, მარცხს წარმოადგენ, რომ ეს სომხეთის მარცხია, რომ დათანხმდა ამ ორ პუნქტზე, რა თქმა უნდა, ეს არ ქმნის ნდობას ამ ურთიერთობებში. შემდეგ ალიევი გამოდის, მაგის შემდეგ დააცხადებს, რომ ჩვენ გვაქვს ნულოვანი ნდობა სომხეთისადმი. რაც ასევე არ ქმნის ნდობას ამ ურთიერთობებში. გამოდის და ამბობს, რომ ეს ხელისუფლება არაფრით განსხვავდება წინა ხელისუფლებებისგან, რაც ნამდვილად ასე არ არის და თავად აღნიშნე ამის მიზეზები. ამავდროულად თვითონ ის ფაქტი, რომ ევროკავშირის დამკვირვებლების გასვლას ითხოვენ, ძალიან ბუნდოვანია და იმის ფონზე, რომ ამაზე სომხეთი თანხმდება, ამბობს, რომ თუ შეთანხმება იქნება, მაშინ გასვლა მოხდება. აზერბაიჯანი ახლა ცვლის დინამიკას, ამბობს, რომ ჯერ გავიდნენ, მერე შეთანხმება მოხდეს. ჯერ კონსტიტუცია შეცვალეთ, მერე შეთანხმება მოხდეს. ჯერ გააუქმეთ მინსკის ჯგუფი და მინსკის ჯგუფი არის EUTOS მინსკის ჯგუფი, სადაც შედიან შეერთებული შტატები, საფრანგეთი და რუსეთი, როგორც თანათავმჯდომარეები, ვინც იყო ყველა მიესალმება, ხა მაკრონიც კი გამოვიდა და მივესალმების შეთანხმების დასრულებას. ეგეთი განცხადებები გაკეთა მსოფლიო თითქოს უკვე აღნიშნავდა, რომ რაღაც აი კონფლიქტი დასრულდა. და ძალიან კარგია, რომ სოფლიოს ასეთი ეს თითქოს არ მოხდა. ხო, აი სომხეთის საგარეო უწყების განცხადება იყო 13-ში, რომ აზერბაიჯანთან სამშვიდობო ხელშეკრულება ხელმოწერისთვის მზადაა. კიდევ ერთხელ, სომხური მხარისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მკაფიო დაფიქსირება იმისა და საერთაშორისო თანამეგობრობის, მათ შორის ვოლცის ზარი მაგას ცხადყოფს. აზერბაიჯანს პირდაპირ ეუბნება, რომ ყველაფერი ხომ მზად არის, ხელი მოაწერეთ ახლავე. პირდაპირ წერია now. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ არ გაწელოთ ეს პროცესი. ასევე გაათავისუფლეთ სომეხი ტყვეები, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი მოთხოვნა, იმიტომ რომ ეს არ დევს ამ შეთანხმებაში და უნდა იყოს მშვიდობა და გამოყენებულია საკმაოდ არადიპლომატიური სიტყვა must. რაც იმას ნიშნავს, რომ დაუყოვნებლივ აუცილებლად უნდა იყოს მშვიდობა სამხრეთ კავკასიაში. ეს ამერიკის ახალი ადმინისტრაციის პოლიტიკაა, რომელიც პრინციპში პოზიტიურია, რადგან სომხეთს მაგალითად ეს ძალიან ეხლა მოსწონს, იმ კუთხით, რომ გარკვეულწილად ხედავთ, რომ შეერთებული შტატები ამ შეთანხმების ბოლომდე მიყვანის გარანტორი არის პრინციპში. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სომხეთის დათმობა რა მიზანს ემსახურება? იმას, რომ ეს შეთანხმება შედგეს და იმას, რომ აზერბაიჯანმა არ გამოიყენოს გარკვეული ყალბი ნარატივები იმისთვის, რომ დაიწყოს ახალი სამხედრო ესკალაცია. აი ეს რა საშიშროება რამდენად არსებობს, რომ აზერბაიჯანი შეიძლება ემზადებოდეს მართლა რაღაც ახალი ესკალაციისთვის. ანუ ამის რისკი, ანუ რაში ჭირდება ეს აზერბაიჯანს, რაში შეიძლება ჭირდებოდეს? ბოლო რამდენიმე დღე თითქოს ახლა ყველაფერი მიიღო, ხო რაც უნდოდა. ხო, აი ეს უმეტესი ნაწილი ასე თქვა. ბოლო რამდენიმე დღე არის დაიბრუნეს. ამის გასაგებია იქ არის რაღაც ზანგეზურის ტელეფონის თემა, არის სხვა თემები, მაგრამ ანუ ეხლა რატო უნდა ჭირდებოდეს? ხო, რაღაც ლოგიკას თითქოს ამაში ვერ ვხედავ. საინტერესო კითხვაა. პირველი, რომ რაც კი აი ამ შეთანხმების შესახებ განცხადება გაკეთდა, ამის შემდეგ აზერბაიჯანი 2-3 დღე არის უკვე აცხადებს, რომ სომხეთი არ ღვევს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას და ბომბავს, ანუ გვესვრის ცეცხლსასროლი იარაღით საზღვრის სხვადასხვა მონაკვეთებზე. დღეს მარტო 3 ასეთი განცხადება გააკეთა აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტრომ, რაც არის უპრეცედენტო, იმიტომ რომ ერთ დღეში ერთზე მეტი არ ქონდათ ხოლმე ადრე. რაც გარკვეულ ესკალაციას ქმნის, მაგრამ გაურკვეველია საერთოდ რა ესკალაციაზე არის საუბარი, როცა სომხეთმა დათმო ბოლო მოთხოვნები აზერბაიჯანის პრაქტიკულად საჯაროდ და საერთაშორისოდ და თან ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ, რომლის გაყვანასაც აზერბაიჯანი ითხოვს და დათანხმდა სომხეთი, ადასტურებს, რომ არანაირი მობილიზაცია, არანაირი სროლა საზღვარზე სომხეთის მხრიდან არ ხდებოდა. ნუ სამწუხაროდ აზერბაიჯანის მხრიდან არ არიან ეს ევროკავშირის დამკვირვებლები, აზერბაიჯანი არ უშვებს მათ, თორე წესით მათი სურვილი იყო, რომ ორივე მხრიდან ყოფილიყვნენ საზღვრის. შესაბამისად, აზერბაიჯანის მიზეზი რატომ ჭირდება მას ესკალაცია? ერთი არის, რომ შეთანხმება არ მოხდეს. იმიტომ რომ აზერბაიჯანს ეს ერთი შიდა პოლიტიკისთვის ჭირდება, ომის მტრის ხატი ქმნის შესაძლებლობას, რომ ავტორიტარული მმართველობა გაგრძელდეს უსასრულოდ. გარდა ამისა, ეს არის რა თქმა უნდა ამ ავტორიტარული სისტემის საყრდენი, ხელს უწყობს ამას, მაგრამ არის კიდევ რამდენიმე მიზეზი. ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ დღეს ერთადერთი პროდასავლური ხელისუფალი რეგიონში არის სომხეთის დღევანდელი ხელისუფლება ნიკოლ ფაშინიანის სახით. და შესაბამისად მთელ ამ 3+3-ს სჭირდება ნიკოლ ფაშინიანის ხელისუფლების შეცვლა. მათ შორის ეს შედის
ერდოღანი ალიევის ინტერესებში, ეს შედის რუსეთის პუტინის ინტერესებში, ცხადია. ეს არის ასევე ირანის ირიბი ინტერესი, რომ პროდასავლური აქ ხელისუფლება არ იყოს. და რა თქმა უნდა, ეს არის რუსი ოლიგარქი ივანიშვილის ინტერესშიც, იმიტომ რომ თუ საფრანგეთი, ევროკავშირი, შეერთებული შტატები გლობალური ომის პარტია, მათი წარმოდგენით და მტრები არიან, მაშინ სომხეთი, რომელიც დღეს დასავლეთის მოკავშირე არის, სტრატეგიული პარტნიორი შეერთებული შტატების ევროკავშირში გაწევრიანებას სურს, გამოდის რომ გარკვეულწილად ივანიშვილისთვის მტრად არის აღქმული, თუმცა ასე არ არის ჩვენი კონსტიტუციით პირიქით მოკავშირე გამოდის. საუბარი იმაზე, რომ აზერბაიჯანი ერთმა ბოლოს მოკლედ მითხარი, თურქეთთან რაღაც დიპლომატიურ ურთიერთობებს აღდგა და რაღაცა ვერაფერი ვერ მოხდება, სანამ შეთანხმება არ იქნება, ხო? სომხეთი ამბობს, რომ რადგანაც ყარაბაღის საკითხი მოგვარებული არის, დასრულებული არის ან კონფლიქტის სახით, არაფერი ხელს არ უშლის იმას, რომ თურქეთთან მოხდეს დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა და სომხეთი ამას წინ წაწევს ხოლმე და ეხლა ცდილობს რომ მიაღწიოს. გარდა ამისა ცდილობს თურქეთთან პირდაპირ მოლაპარაკებებს და საერთოდ თურქეთთან ანუ ურთიერთობების სტაბილიზაციას. აზერბაიჯანის კონტექსტში უბრალოდ პრობლემა იმაში არის რომ ემთხვევა რამდენიმე ინტერესი. ერთი რომ ნიკოლ ფაშინიანის ხელისუფლების შეცვლა უნდათ და რადგან ეს არ გამოდის, ომი არის საშუალება იმისა, რომ ადგილობრივ მეხუთე კოლონას, რუსულ აგენტურას შეუქმნას ნიადაგი იმისა, რომ ფაშინიანის წინააღმდეგ მოხდეს გადატრიალება. და არა რაიმე დემოკრატიული პროცესი. და მეორე მომენტი არის, რომ თურქეთს, აზერბაიჯანს, ისე როგორც რუსეთს, ჭირდება ეგრეთ წოდებული ზანგეზურის დერეფანი იმისთვის, რომ მთლიანად რეგიონი, კავკასია, აქ დახურონ დასავლური ინტეგრაცია და ეს რუსეთ-თურქეთის ვაჭრობის სფეროდ იქცეს, რადგან თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ძირითადი პარტნიორი სავაჭრო სანქციების ქვეშ ყოფი რუსეთისთვის არის თურქეთი. და თურქეთი ამ სანქციებს არ იყენებს რუსეთის წინააღმდეგ და შესაბამისად რეგიონი, რომელიც ადრეც სამხრეთ კავკასია იყო რუსეთ-თურქეთის გავლენის სფეროს, სწორედ ამ პრიზმაში წარმოუდგენიათ და თურქეთი, რომელიც სამწუხაროდ დღეს დასავლეთს მნიშვნელოვნად სცილდება სხვადასხვა მიმართულებით, შესაბამისად აქ დღეს არ არის წარმომადგენელი მაინც სრულად დასავლეთის. სწორედ ამიტომ იქნება ძალიან რთული ვითარება, როდესაც ეს შედის აზერბაიჯანის ინტერესში ასეთი კორიდორის გაჭრა და ასეთი ქმედებები, მათ შორის საქართველოს დღევანდელი ხელისუფლებისა და ჩვენ საქართველოში ეს ძალიან არ გვაწყობს, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ გვჭირდება პირიქით საქართველოში დასავლური ინტეგრაციაზე დაბრუნება და სომხეთთან ერთად აქტიური ევროინტეგრაცია. გასაგებია, ნახოთ, მე ძალიან დიდი იმედი მქონდა რომ შედგებოდა ეს შეთანხმება, თუმცა არის კიდევ შანსი. ხო, არის შანსი და იმედია ეს შანსი, ამ შანსს გამოიყენებენ მხარეები. გიორგი ტუმასიანი იყო ჩვენი სტუმარი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა რეზიუმე, მე ხვალამდე გემშვიდობებით.